გერმანიამ მხარს დაუჭერს საქართველოს ინტეგრაციას ევროსტრუქტურებში. ეს არის მთავარი გზავნილი გერმანიის პირველი დიპლომატის, რომელიც საქართველოს ერთდღიანი ვიზიტით ეწვია და მყარი მხარდაჭერა გამოუცხადა. საქართველოში ბერბოკის ვიზიტი უკვე შეფასდა როგორც არაერთი ქვეყნის წარმომადგენლის, არამედ ევროპული ღირებულებების მქონე ქვეყნების მთავარ გზავნილად, რომ საქართველო უნდა იყოს ევროპული ოჯახის წევრი. თუმცა რეალობა ერთია, უნდა შესრულდეს ყველა ის დავალება, რომელიც ქვეყანას გასულ წელს ევროკომისიამ მისცა. როგორ უნდა მივუახლოვდეთ მთავარ შედეგს, რა გზავნილები დატოვა ბერბოკმა თბილისში? უკა ხაჩიძე შეფასებებით გვერდდება პირდაპირ ეთერში. გისმენთ უკა. დიახ, მესამე სექტორის წარმომადგენლების თქმით, ანალენა ბერბოკის მხრიდან ასეთი მკაფიო აქცენტირება, რომ საქართველო უნდა გახდეს ევროკავშირის წევრი, არის იმის დემონსტრირება, რომ წევრ სახელმწიფოებში პოლიტიკური გადაწყვეტილება მიმართულებით არსებობს და რომ ახლა მნიშვნელოვანია ქართველი ხალხის სურვილი ასახოს ხელისუფლებამ საკუთარი ნაბიჯებით, ამ შემთხვევაში რეკომენდაციების შესრულებით. სამთავრობოების ხელმძღვანელების შეფასებით, ვიზიტის პირველი შეხვედრის გამართვა იყო დემონსტრაციული ნაბიჯი, რომელიც შედგა როგორც ისეთ მესამე სექტორთან ბერბოკის მხრიდან. ამ ნაბიჯით მან გააკრიტიკა რუსული კანონი, რაც შემდეგ ბრიფინგზე ვერბალურადაც დაგმო. ჩვენი რესპონდენტები ასევე აქცენტს აკეთებენ გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრის ფრაზაზე, რომ ევროკავშირისაკენ გზა ვერ შემოკლდება, განსაკუთრებით ღირებულებების კუთხით. მათი თქმით, ამით ანალინა ბერბოკმა თქვა, რომ 12 რეკომენდაციის პარალელურად ხელისუფლება უნდა აჩვენებდეს, რომ ევროპული ინტეგრაცია ნამდვილად სურს, რაც ოცნების შემთხვევაში ასეთი მკაფიო არ არის. საქართველოს არის ინტერესი საგანი ჩვენი ევროპელი პარტნიორებისთვის და ევროკავშირისთვის და ისინი ცდილობენ მაქსიმალურად რომ დაინახონ ჩვენგან წისვლა, რომ კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით იყოს დადებითი გადაწყვეტილება. 12 რეკომენდაციის შესრულებას ისინი ელოდებიან და თანაბრად მნიშვნელოვანია როგორც სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობა, ასევე მართლმსაჯულების რეფორმა იქნება თუ ასე შემდეგ და ახლა არის ჯერი საქართველოზე, აი ამას ძალიან ბევრჯერ გაესვა ხაზი. ძალიან მნიშვნელოვანია რომ სულისკვეთება რაც არის ამ 12 რეკომენდაციის იყოს შესრულებული არა მაგალითად ტექნიკურად, არამედ რეალურად ჩანდეს პოლიტიკური ნება, რომ მართლა მნიშვნელოვანია ცვლილებები მართლმსაჯულებაში, მართლა მნიშვნელოვანია ცვლილებები მედიის თავისუფლების მიმართულებით და არა რაღაცა კოსმეტიკური ცვლილებები. ცხადია, არის საკითხები, რომელიც შეუშლის საქართველოს ხელს, რომ მიიღოს სტატუსი. ეს არის ცხადია, ეს ანტიდასავლური რიტორიკა თავდასხმა სამოქალაქო სექტორზე, მედიაზე, პოლიტიკურ ოპონენტებზე და სხვა ჯგუფებზე, რომლებიც განსხვავებული აზრის მატარებლები არიან. ცხადია, ეს არ მიუთითებს იმაზე, რომ ჩვენ ევროპული ტიპის სახელმწიფოს ვაშენებთ. აი ეს არის აქ პრობლემა. ევროპისთვის მნიშვნელი იქნება ის, რომ ჩვენ ვაშენებთ ევროპული ტიპის დემოკრატიას, მაშინ როდესაც იქნება ევროპული ტიპის, ასე ვთქვათ, ურთიერთობები სხვადასხვა აქტორებს შორის. გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრის ვიზიტმა კიდევ ერთხელ დაგვანახა ის ღრმა განსხვავება, რაც არსებობს ამ ქვეყნის მოსახლეობის 80%-სა და იმ ადამიანებს შორის, ვისაც ძალაუფლება აქვს ხელში ჩაგდებული სამწუხაროდ. ისინი ჩადიან დანაშაულს და ამ დანაშაულის ფასის გადახდა მოგვიწევს ჩვენ ყველას, ჩვენი სახელმწიფოებრიობის და ჩვენი სუვერენიტეტის სახით. ამიტომაც მთავარი რაც უნდა გავითვალისწინოთ ყველამ, რომ დღეს როგორც არასდროს ერთიანობა ხელისუფლების წინააღმდეგ და ასევე ერთიანობა ევროპული იდეისთვის არის სწორი გამოსავალი აი ამ ძალიან ძიმე სიტუაციიდან. ბერბოკი საქართველოში ვიზიტის დროს, როგორც იცით, შეხვდა მესამე სექტორს, ოპოზიციას, პრემიერს, ასევე პრეზიდენტს და სტუდენტებს. გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრმა მკაფიოდ თქვა, რომ საქართველოს ადგილი ევროკავშირშია და რომ ამ გზაზე შეღავათები არ იქნება.